მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემას ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი უძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი. დღეს რადიო თავისუფლების სათაო ოფისში პრაღაში ჩვენი სტუმარია თეოლოგი მირიან გამრეკელაშვილი. ბოლო პერიოდში საზოგადოების მედიისა და ექსპერტების ყურადღების ცენტრში საქართველოს საპატრიარქოა. დაკავებულია დეკანოზი მომწამლელი ნივთიერებით, ციანიდით, კვლევობის მომზადების ბრალდებით. მაღალი რანგის სასულიერო პირებისგან ისმის განცხადებები საპატრიარქოში გამეფებული კორუფციისა და დაპირისპირებების შესახებ. კვლავ ამოტივიტივდა პატრიარქის მდივან რეფერენტის შორენა თეთრუაშვილის სახელი, რომელსაც ჭერდილოვიან მართლობაში სტებენ ბრალს. საბატრიარკო დახურული ინსტიტუდა და ეკმიმდინარე პროცესებში თუ ძალთა გადადანაწილებაში ბოლომდე გარკვევა ფართო საზოგადოებებイスის პრაქტიკულად შეუძლებელ ამოცანას წარმოადგენს. მაგრამ რამდენად მოასწავებს ეს პროცესები ამ ინსტიტუტის თუ მის კრიტიკის მიმართ საზოგადოებაში არსებული タბუების თუ censuris დასასრულს. ამ დაស្ხასაკეთებ ზედამხედველები ჩვენ სტუმარს მირიან გამრეკელაშვილს რომელიც თავის როზე 2004 წელს ერთ-ერთი იყო სასოლიერო აკადემიისა სემინარიის იმ 23 სტუდენტიდან, ვინც საბატრიარკოს სიახლე არსებულ პრობლემ ებს ზღيات გამოხატა აზრი და შემდეგ საკუთარ თავზე იწunia ამ censuris <muchos> tu tabuebis <muchos> zala. Увесамлюбებით Мириан. Увесамлюбებით. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. გადაცემაში. მადლობა. საპატრიარქოს ეპისკოპოსოს. უცნაური პროცესები ვითარდება ბოლო პერიოდში დეკემბრიდან განსაკუთრებით. მასში დამზინდა სურათი ქორეპისკოპოსმა იაკობმა საპატრიარქოს დაცვის წევრებს და მის ხელმძღვანელ სოსო ოხანაშვილს, რომელიც ილია მეორის ძმი შვილის მიტროპოლიტ დიმიტრის ქალიშვილის მეუღლე ამაშინბრალი დაस्तो ეკლესიის წინააღმდეგ ეპისკოპოსების წინააღმდეგ სტატიების შეკვეთაში მან ისიც თქვა რომ საპატრიარქოში ამ გარჩევების შედეგად ერთი პირი გაილახა. ეხლა საერთოდ კი და უფრო უცნაური პროცესებს ვადავენებთ თვალს მთელი საზოგადოება დაკავებულია დეკანოზი გიორგი მამალაძე რომელიც ასევე მიტროპოლიტ დიმიტრისთან კავშირის მქონე ფიგურა თაღიქმება სასულიერო პირებისგან ისმის კორუფციის შესახებ განცხადებები ამასავე დროს და ამასავე დროს რა ხდება რამდენიდაც შეიძლება რომ ზოგადად ვისაუბროთ ამ პროცესებზე და განსაკუთრებით საინტერესო ალბათ რატომ ახლა ну და რა ხდება ალბათ მხოლოდ უფალმა უწვის საქართველოს საპატრიარქოში პირდაპირი გაგებიც ეს არის შემოხტან ხატოვანი გამოთქმა აა წლების განმავლობაში მკვლევარები და დაინტერესებული პირები აკვირდებნენ ამ საქმეს ამ სქემატურ გადაადგილებებს მეც მათ შორის მაგრამ საქმე ცოტა ჩახლართულია და არის ჩემი აზრით აი თუ რაიმე სურათის წარმოძენა შეიძლება ეს გახლავთ ის რომ ა პატრიარქის ძმისშვილი მეუფე დიმიტრი შვილაშვილი არის შეინაგანად მოწოდებული და მას აქვს სურვილი, რომ იყოს შემდგომი პატრიარქი, აქვს ამბიცია, მაგრამ მარტო სურვილი არ ყმარა და ამასატვის მან მოახერხა რომ ბოლოსლების განმავლობაში საპატრიარქოს აპარატში, ასე თქვა შეეყვანა საკუთარი კანდიდატურები, მათ შორის ერთ-ერთი არის ის, ზოერ დაცის უფროსი ბატონი სოსო ოხანაშვილი. ეს ეპისკოპოსებზეც ვრცელდება? ეს სხვა ეპისკოპოსებზეც ვრცელდება რა თქმა უნდა, ნუ თქვენ თუ თუ გადახედავთ ეპისკოპოსთა ქურთხევის ასე ვთქვათ ქრონიკებს ნახავთ, რომ ძალიან იშვიათად რომ აქ ქურთხონ ერთი ეპისკოპოსი, მეტადრო თუ ვინმეს გაყავს თავისი კანდიდატი, რაღაც გხობს. суצпагмоцендеба მეორე ან მე სამე ანუ ერთ ამდენიმე დაჯგუფიба რომელიც ასე ვთქვათ ერთმანეთს ეჯიბრება ამ კადრების რეკრუტირებაში და შესაბამისად ასე ვთქვათ რაღაც საჭადრაკო დაფასავით გამოიყურება ჩვენი سينოდის ასე ვთქვათ ანუ წევრების კურთხევის ამბები ამ შემთხვევაში საქმე არის ძალიან მარტივად ესეກიარცებუს პატრიარქი, კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, რომელსაც წლების განმავლობაში ეთვალთმსახრებოდა ქალბატონის შორენა ცეთרוაშვილი, დივანის რეფერანტი, ვიცის ქოლა მისის აიდუმლო, ვიცის მისი პირადი დამօკიდებლებები, ამ წლების განმავლობაში ამ ქალბატონმა რა თქმა უნდა მოახერხა საკუთარი ანუ პირადი ძალაუფლების მექანიზმის შექმნაც, პატრიარქის გვერდითავლით თუმცა შედაქმებული და ეს მსასაკირხე მაგრამ როჩობში დაвисиული პირად რაღაც ძალაუფლებასაც ფლობს а холо ამ ეტაპზე ანუ ბოლო წლებია დიმიტრი მეუფე დიმიტრი შელაშვილი ცდილობს რომ ეს харизма, ეს პატრი archi შემდეგ ანუ ყველაზე სანდო ადამიანის ასე ვთქვათ ტიტული მიიღოს მისმა, რომელიმე кадრმა. В ამ შემთხვევაში მას სწორება ქონდა ნათესავზე, ბატონ სოსო ოხანაშვილზე, მაგრამ ასევე დეკანოზი მამალაძეც იყო მისი пираდი გუნდიდან, ასე თქვი. ეს დაპირისპირება დიდი ხანიაა. ეს დაპირისპირება დიდი ხანიაა, ამ შემთხვევაში რაც მეუფე დიმიტრიმ დაიწყო ეს თამაში, დიდი ხანია. ნუ არის რა, ხო, აქ არის, მაგალითად, ეს საკითხები მოკლედ დიდი ხნის განმავლობაში ეკლესია მიếpფებოდა გარკვეული სტრესის ქვეშ 17 მაისის э снобили моллеების გამო, მაგრამ როგორც ეს ყველაფერი მეეჭკმალა და გადაიარა ამ უნებათაქელვამ, იქიდან მოყოლებული უკვე გადავიდნენ ამ შიгада пириспирების амბებში. თუმცა ამ მიდის ბძოლა ზალაუფლებისში. ეს იყო თავ თავდაპირველში შეუშნდნენ. ეს იყო დი ლატენტური და пириспирები, ახლა არის ეს ხია gaxთა ეს ზალაუფლებისის ბძოლა. ანუ ეს ჩემი აზრით ზალაუფლებისის ბძოლ არის თალკე მიმართულება, მაგრამ უშუალოდ რაც აპარტირში ხდება, ეს არის რაღაც ოჯახური ტიპის драма, როცა ეს რაღაც ტიპის სამკუთხედია ინტიმური სადაც სისხლი ჩაანაცლოს ერთგული ფსახური სამკუთხედია ეს თუ 18 სამკუთხედი ასე თქვა ეიტომ რა აი ესეც საინტერესოა ეს ორი დანაკი გამოიკვეთა ხლათო კიდე სხვა ძალებიც არის ჩვენ გვახსოვს საზოგადოებასაც ახსოვს სხვადასხვა ფიგურას ასახელებდნენ ხოლმე 90-იან წლებში დانيელ დათოაშვილზე საუბრობდნენ მას ხარს უჭერდა ზურაბ ჟვანია მაშინდელი ხელისუფლებისგან მე მე იყო აブラם გამელია როგორც მახსოვს უკვე სააკაშვილის პერიოდში ანუ ეს ფიგურები სადარიან და რა იცით ქანო იმის ამიხედვით თუ რომელი რომელი ეპისკოპოს როგორია საკმე მოგვარებული ფავრობასთან ან რომელი ანუ ინტელექტუალურ წრეებთან და ასე შემდეგ აი რაღაც რესურსს ვინც બ્લોბს იმის ამბიცია უფრო წინ გამოიკეთება ხოლმე აა დაჯგუფებები ალბათ ანუ ესეთი ნათხომია არის იქ ეპისკოპოსები რომელსაც სურთ და არის მზად რომ გადაიბარონ საქართველოს ეკლესიის ტახტი ანუ არათუ ამაზე უარც არაბობი არამედ ამ ამ საკითხ ਨਾਲ ფიქრიც გაქვთ ყავთ თავისი ჯგუფები, რაღაც წრეები. უბრალოდ ჩვენ სახეზე ვხედავთ კონფლიქტს ორ დაჯგუფებას შორის. დაначаლები ეკარიან ისინი აკეთებენ თავიანთ საქმეს, მიდიან ნელ-ნელა ბიზნესკენ, მაგრამ სახეზე არსაც შანსი არის ორი დაჯგუფება. ეს არის თვითონ სისხლის ნათესაური კლანი მეუპე დიმიტრისა მისი მომხრეებისა, გამოდელიმე ეპისკოპოსი ან რომელიც მის გუნდში ითולה. და მეორე დაჯგუფება ეს არის თბილისის, ასე თქვა, სამოდელოება, რომელსაც, ანუ რომელთა არაფორმალური ლიდერია, ქალბატონი შორენა თეთრიაშვილი, რამე თუ ის არის თელემენეჯმენტისა და საორგანიზაციო საკითხების განგებელი და რა შეგვიდოდა ყოცໄრო ხელისუფლების როლზე ამ ყოველივე ამაში ჩვენ გვახსოვს ეკანოს მამალაძის საპარლამენტოების თაობაზე ინფორმაცია გავცელდა თუ არა ერთმეორეს მიყოლებით ძალიან მაღალი რანგის პირებთან ხელისუფლებისგან განცხადებები თითქოს პრაქტიკულად სრულად უგულებელყოფილი იყო ქუდაનાშაულობის პრეზუმციამ წიწები თონში გვევნებოდნენ რომ დანაშაული აღიquetა შეგვიძლია შევახსენოთ მაყურებელს რამდენიმე განცხადება ხელისუფლების წარმომადგენლების უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ რომ ჩვენ ყველა მუდიდესი უბედურება ავიცილეთ თავიდან აკვატელია ჩვენი ქვეყნის ძინავამდე დაგეგმილი დანაშაული. ეკლესიის ძინავამდე ვერაგული თავდასხმა. ჩვენ რეალურად გადავჭით ტრაგედიას, ტრაგედიას, რომელიც არამხოლოდ ეკლესიის დესტაბილიზაციას, არამედ ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციასაც გამოიწოდა და ეს იქნებოდა ეროვნული ტრაგედია თითოეულ ჩვენთაგანისთვის ეს არ იქნებოდა დართვა მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიაზე ეს არ იქნებოდა დართვა მხოლოდ და მხოლოდ მართმონედებო იმრევიზე ეს კი არა უბრალოდ საქართველოსაზე კუნსტიტუტებზე, შესაბამის სამსახურებზე, ქვეყანაში სიმშვიდეზე და მშვიდობაზე, თუმცა ეს ყველაფერი არ გამოუვიდა. რატომ გაიქცა ესეთი განცხადებები თან იმის გათვალისწინებით, რომ შემდეგ პროკურატორმაც შეცვალა თითქოს პირველი განცხადება თქვა რომ არიგეგმებოდა სასულიერო პირის მკვლელობა, არამედ სხვა პირზე ასაუბარი, ეხლა საერთოდ ცოტა მართლა კომიკური სიტუაცია, რადგან სინოდის წევრები ერთი უმენოს მეყოლები თავობენ და დაველოდოთ გამოძიებას, ალბათოდ გამოძიებას და დღეს გავცელდა ვანის და ბაღდათის მიტროპოლი მე პე ანტონის განცხადება რომ ხელისუფლებამ იჩქარა, ისინი გამოუცდელები არიანო. ანუ როგორც ხშირად ხდება ხოლმე საქართველოსში, ახლაც საქმე კონდა გარკვეული ტიპის გამოუცელობას, ანუ პრო თუ გაბედულად დავარქვით ეს არის რაღაც გარკვეული სიფეთხუმე, მათ მიიღეს ინფორმაცია, რომ იgekmeboda მკვლელობა ბერლინში иксатасим ყოფება патриარქი და პირველი რაცი ფიქრებს, ფიქრებს რომ ეს მკვლელობა მიმართული იყო патриარქის მიმართ. საერთოდ როგორც კი патриარქი ხდება ცუდად საਖართველოში, იმ წუთში იწერება სტატიები, გამოდის პრესაში ინფორმაციები, რომ ამან მოцамლა ბატონ გიგაბოყერიას აბრალებდნენ კიდე იქ ერთი პერიოდი თხა საქართველოს ხო ბატონ შორენასაც და დაბრალეს რა რაღაც ყავაში, ჩაუღოს რა რაღაც. მოკლედ იქ არის სამის Молоदिनी, შინაგანი, ეკლესიაშიც და საზოგადებაშიც. ეს ყველა ეკლესიასაც ახასიათებს და შუასაუკუნევიდან მოყოლებული. შxamების და იმის ისტორიას გადავხედოთ, ნახავთ რა ბევრი საერთო საეკლესიო წარმავლობაა და მათი მოგონილი და მონაპოვარია. მოშთი ხოშიმატ კულტუროლოგიაში თავის წვლილი აქვს შეტანილი. ბოლო პერიოდში საქართველოში ეს დაიწყო ძირთან შეochondის მართლმადიდების მეორე ნახევარში როდესაც სტაბილური გახდა პოლიტიკური ლანდშაფტი საქართველოში მედანკლებად ნებისმიერი მთავრობა ეკლესიას უყურებს როგორც გარკვეული ტიპის რესურსს რომელიც მას გამოადგენა, ასე თქვა პოლიტიკური კონიუნქტურის მობილიზაციის საკითხში. ეს მოქმედი თავობა, დღევანდელი აქტუალური თავობა არ არის გამორაკლესი, პირიქით, საზოგადოებებში არის ესეთი მოგონება, რომ პატრიარქის ფიგuras ამ ეტაპზე ექნება ძალიან დიდი და გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუ გავითვალისწინებთ ძიმის სოციალურ ფონს, უსამართლობის შეგრძნებას და მთავრობის მიერ გარკვეული ტიპის ასეთ ბინების საქმეების კეთების რაღაც განცდას ხო? ამ ფონზე მაგალითად პატრიარქმა, კათოლიკოს პატრიარქმა რომ გააკეთოს, ასე ვთქვათ, მთავრობის მმართველზე აიმი კრიტიკული გამოთქვა, ეს ნიშნავს მის რეიტინგის დაცემასა საპოლიტიკურ გაკოტრებას. ამიტომ ხელისუფლების ასე ვთქვათ, არაპირდაპირი ინტერესი არის რომ მათ იცოდნენ, ვინ არის მომავალი პატრიარქი და ჩამოაყალიბონ მათ მასთან რაიმე ტიპის ურთიერთობა პირველი. შემდეგი აქ ძალიან კონკრეტული ვიზანტიური კონსტანტინოპოლის თქვა რომ ხალხის თვალში თავი წარმოეჩინათ გამირებად რომ აი ჩვენ გადავარჩინეთ პატრიარქი საბოლოო გზანელი ნოყფილი ყორო ჩვენო მთავრობა მიუხედავად ბევრი ჩაფლავებისა ეკონომიკაში თუ სხვადასხვა ტიპის მიმართულებით გადაარჩინა პატრიარქი და ეს არის კმირ მაგრამ საქმე იყო აი შიგან საეკლესიო Non. he wants bis artsopnis gamo mat as etskvat ai me uphem storat aghnishtro us gamouchteloba utsota man anu us shedasait lesyo es tu danavit mes elementarnuli samartleblebi is apozlebis ro adamiani sanam damkitseba udanashavlo ar anu mat ar khonda samartleblebi mimarteba am saketan mimartebashi უფრო კონკრეტულ პოლიტიკურ და იმიჯის აპარატს როგორც ფიქრობთ შესაძლებლობა ამ პროცესებში ახალი პატრიარქის შერჩევაში და რამდენად იქნება ეს დამაზიანებელი ეკლესიისთვის ვინაიდან სეკულარიზმის პრინციპი ეწინააღწევა ეკლესიის ჩავრევლობა საერო საქმეებში მაგრამ თუკი თაც მოქმედებს საერო შესაძლებლობა არ უნდა ერეოდეს ეკლესიის საქმეებში რა თქმა უნდა თუმცა საქართველოს ეკლესია და ხელისუფლება იმდენად არის ერთმეთენ ერთმეთენ შერწყმული და გადაჯაჭული რომ ეს ფაქტულად ახლა ამის გამიჯვნა მომცემულ მომენტში ძალიან албат ამას შეიძლება ათლებულიები დაჭიძდეს. а, შეიძლება ერევა საეკლესიო საკითხებში, ამ კუთხით, ისევ არ არის მშშლოვანი რაღაც доктრინა ან რაღაც თქვა თეოლოგიური საკითხები, მშშლოვანია თუ залаუფლების რა ასე თქვა რამოდელი არსებობს, რა კონფიгураცია та ам კუთხით მას აქვს ინტერესი ეს იქნება დამაზენებელი ეკლესიის უприვილის қовлиса, потому что надо там есть црамфа эти дрма црамфа философии сакен мртвелоби сакен, ის ik равно да ეკლესიის харисхи суптатеологиური თვალსაზრისით რო ავიღოთ ქრისტიანული ხედვით. равно да ეცემა და штанткас имас რაც არის миси арси. და прагматиულად ეს ფილოსოფია მაშინ დაინტერესებული იქნება რო პატრიარქი არ იყოს ძალიან გავленიანი პიროვნება. და აბულა დაიმორჩილოს. აქ არის равно да პრობლემა არის, ანუ ეხლა წარმოიდგინეთ ილია მეორე, პატრიარქი, კათოლიკოსი პატრიარქი. ეს არის ფიგურა, რომელსაც თავისი პოლიტიკური და ასე თქვა, სოციალური კაპიტალი აგროვა 30 წლის განმავლობაში, ხო? ეს ფაქტულად არის, აი, ტიტანი ადამიანი, რომელიც, აი, როცავა, შემდეგი პატრიარქი ვერანაერეთ ვერ იქნება ამხელა საალფრების მქონე და ამხელა რეიტინგის მქონე. მაგრამ ხელისუფლების დაინტერესებაა არამდენად იქნება მომავალი პატრიარქი მათდამი loyaly. აი პატრიარქის ბიოგრაფიას თუ იმე შეისწავლით კრიტიკულად ნახავთ რომ მისი აზროვნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა რომ ეკლესია არ შევიდეს ხელისუფლებისგან გადამაწყვეტი დაპირისპირებაში. ამიტომაც თუ ნახავთ კონფლიქტებს გენ შევარნაძის თავრობასთან გენ სააკაშვილის ახალანდელთანაც ეს დაპირისპირება მიდის რაღაც კრიტიკულ ზღwrამდე შემდეგ ხდება შემდეგი რაღაცო შეხედ რა შემდეგ რაღაცა ჩაისტ მიირთმევნ რა რაღაცა შემდეგ გიგებთ რომ პატრიის საპატრიოს გადაეცარ რაღაც შენეობა ან მიცა ან რა ვიცი პოპულარულობა შემოწირულობა და უკვე პოლიტიკოსებს შედავთ სანთილხელში სანდ რაც სამებაში დაში მაგრამ იგდებიანო ეს პატრიარქის ჩეული სტილია მაგრამ მისის მიშვილი განსხვავებით პატრიარქის რბილი და მოკნილი ხასიათის არის საკმაოდ ხისტი ადამიანი მე მასპირად არ ვიცნობ მაგრამ ვიცნობ მის გარემოცოში ყოფ ადამიანებს ან ადამიანებს რომ მასთან კონდათ ასე თქვათ რუსთავაрис ძალიან სინიკური ადამიანია და არის, ასე თქვათ, არალკალკულირებადი ქცევის მქონე პიროვნება, რაც რა თქმა უნდა, თავრობას არ აწყობს. მას შეიძლება ჰქონდეს ლოგიკალური დამოკიდებულება თავრობასთან, მაგრამ თუ ერთ დღეს ჩათვლის საჭიროდ, რომ საჭიროა რაღაც კონფლიქტი შეესრულება თავრობასთან, ის ამას გააკეთებს და არ გაითვალისწინებს არაფერს. მერიან, კიდევ ერთი საინტერესო გარემოება რომელიც იკვეთება ამ პროცესებს თან ძევს განცხადებები კორუფციის შესახებ. ა რათო მას ესე გადაება გავრცელდა ჯერ დაკავებული დეკანოზის წერილი თითქოს მას ეკუთვნის ესე და რომ მოსიცი საპატრიარქოს კლინიკაში 5 მილიონ ლარამდე თანხისデータベース წელს შემდეგ გამოვიდა ჯონდედის მიტროპოლიტი პატრე ძალიან სკანდალური ბრალდებებით რუსთავი 2-ის ეთერში ამ ბრალდებებს ხათია დადასტურება ჭირდება თუმცა იგუშინ ასევე წავიკითხე რომ დიდი ბრიტანეთის და ირლანდიის მთავარ ეპისკოპოს მას ზენონმა განაცხადა რომ საჭიროა გარე აუდიტის შესვლა საპატრიარქოში ჩვენ სხვა რამ გვაინტერესებს. თავის დროზე 2004 წელს თქვენ წიqvით ერთ-ერთი სასულიერო სემინარიისა და აკადემიის 33 სტუდენტიდან რომელიმე ღია წერილი და წერეს ბევრ პრობლემაზე საპატრიარქოს ეიხში არსებულზე, მაშური თეოლოგიურ სიღარიბეზე და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზია, თქვენ ღია წერილი იყო სწორედ კორუფციული გარეგებები, ეხლა კიდევ ერთხელ წარმოგიკეთხეს ეს სერიი ძალიან მნიშვნელო, თქვენ მაგალითად აღნიშნავთ ხაშმში ეკლესიის დაგირავების ფაქტს ამ წერილში საუბრობთ საპატრიარქოს სახელ ჩმოტანილ სიგარებზე, бенზინზე, სპირტზე სემინდებსა გატანი ლითონებსე. ახლა შეგვიძლია მოკლედ ციტატამოვისვინოთ ამ წერილიდან და შემდეგ გავიხსენოთ ის ძველი ამბები. სასულიერო სემინარიისა და აკადემიის სტუდენტთა წერილი 2004 წელი. ჩვენი მთავარი დანაშაული სწორედ დუმილი იყო. ამიტომ ღიად ვაცხადებთ. აღარ გსურს ჩუმი და გულგრილი მოწმენი ვიყოთ მართლმადიდებელი ეკლესიის შიგნით. ეკლესიスティნა ამ მიქმის ანდა სახული ამ თundაც გაუცნობიერებელი ბრzolისა აღარ გხურ შეურიგდეთ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სიწმინდით მოვაჭრეებს მისი სახელის მიმწაცებლებს ჩვენ ვსარგებლო ციტწისა და აზრის გამოხატვის სoret ღვთიებობძებული თავისუფლებით რათა ამგზით შეძლებს და gwarat დავაჭკაროთ ეკლესიაში არსებული პრობლემების გადაჭრა ამ წერილის გამოქვეყნება მაშინ საკმაოდ ძვირად დაგიჯდათ ზოგიერთ თქვენგანს ფიზიკური ზალავდობის მსხრებდებიც კი გახდა კიდევ ერთი მოკლესი უზეტი შეგვიძლია ვაჩვენოთ სადაც ეს გოსტავი არის მაშინდელი სამ ინფორმაციო გამოშებინა სადაც ნათლა ჩანს დაფილისპირება რა მოყვა ამ წერილს უნდა დარჩერეულა ყოველ შემთხვევაში და არც მთელი არშეუღო ხარა ფულში რაღაცაა ის გურდია ეს უნივერსიტეტის ეზო არა ეს სასულიერო აკადემია სადაც უხელ ერთ სტუდენტს მეორის ხელი მოხვდა ეულაც ხופה რაა ზემის საფეთ გამოიზარხა გამოიხადა თუმცა მე კეთილგონიერება გამოიჩინეთ თუ შეიძლება ასე თქვა და არ ჩავებით ასე თქვა არხრივი არ ყოფილა ეს თაბუნაში არ ჩავებით დამოკიდებულება შეუტავოთ იმაზე რომ სიტყვის ეს მის უხვევს ამ ყოლა ადამიანს ყოვ გარ კურთხევის გარშემო სიტყვა ყოლა ამ მის შეტუვაზე. თეორია ერთად ისე ამას არის სტუდენტ შემოეობა თვისა ადამიანისათვის ხო განსხავებული شهادتულება აკადემიის სტუდენტებს სწორედ ამ თემის ირგვლივ გაუჩნდათ. მქონდა თუ არა უხვევა სასულიერო აკადემიის სტუდენტებს სასულიერო პირები კორუფციაში ამხილათ ისე რომ მათგან ყურთხევა არ მიიღოთ. სტუდენტთა დიディナცილი ფიქრობს რომ არა და ხდება ხოლმე ოჯახში თუ რამეა ისეთი, არავის არ სურს რომ გაიტანოს ოჯახის გარეთ თავისი ამბავი, ხო? მიაჩნიათ ამჯობს რომ თუ საუბრობ მაინდამაინც უ გასამგდელმა უნდა გაიძულოს ეს, ანუ ამის გარკვეული ძლევა უნდა ქონდეს, მაგრამ ასე არ არის. მამა-პასილი თავის დროზე ამ პრობლემებს ებძოდა. ჩვენც დამოკიდებულებას მივედით Amazon-ზე და რაღაც თანხოდრა მოხდა აზერბაიჯანში და საერთიან და ეს ხალხი ერთმანეთს მოგვერდით, თადგან ამ პრობლემებს წინ აღდგეთ. ნუ გბრათ მათ აწყობთ ესეთი გავრცელება ხმს, რომ აი თქვენს უკან, ჩვენს ჩვენს უკან აი ეს პოზიციას გამოთქვამთ, მაშინ და ეხანდელი გადასახედიდან როგორ ფიქრობთ, რა მოხდა მაშინ და ხომ არ არის ეს გამოძახილი იმ პროცესების, რომ რეალურად მაშინ დაედო табу ამ საკითხებზე ღია საუბარს საზოგადოებაში? თავდა პირველად რითაც ყველაფერი დაიწყო, ეს იყო შეგრძნება, რომ საქართველოს ეკლესიის შგნით არსებობს ძალიან ხრმა, ასე ვთქვათ, თეოლოგიური დეზორიენტაცია. მაშინ ესე იგი, უნდა გავითვალისწინოთ, ახლა რა პერიოდია, ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესია ამ დატოაquela საერთაშორისო ურთი YouTube-ის არენა ეკლესიათა მოსაკრესა სხვა კონფერენციები მართალია ეგ შეიძლება არ არის საراكეთებთან ზღილი არ შექუნდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო რაღაც კავშირი და ბმა ასე თქვა გარეს სახელმწიფო განს კანეს სამყაროსთან ეს ასე ვთქვათ შეწყვიტა ეს მღთა 1997 წელს შემდეგ დაიწყო ძალიან ესე იგი ღრმა და შეუარის ძალაუფლების სადავეებისაკენ უკვე პოლიტიკურისაკენ აედუარდ ჩეორნოძე მონარსულია გიორგი ქია მოკლედ ეს სახელმწიფოსა და ეკლესიის ასე ვთქვათ ძალიან დიდი გადაჭრომ იმის ჩვენი პროტესტის პირველი ნაპერწკალი იყო ის რომ აკადემიაში არსებობდა გარკვეული ჯგუფი ბატონი მრეკომენდიაშვილი კახააბაშдзе იყო იქ კიდე სხვა ნადიმერ ნარსი ანუ მოკლედ იქ იყო რაღაც ზურაბ ჯაში რომლებიც ტილობდნენ რაღაც თვით შემოქმედების საფუძველზე გარკვეული წეს შეექმნათ საზოგადოების რომლებიც გაიაზრებდა თეოლოგიურად არსებობ პრობლემატიკას. ჩვენ სემინარისტები ვიყავით მაშინ და ჩვენ დაგვეუფლა შეგზნება რომ ასსწავლები არ პასუხობდა თავის დანიშნულებას. ფაქტიურად ჩვენ ეგ მივიდით განხილებისთვის. მე ვერ მივიდა პროდუქტი მეტყობა განხრული მგდელიან რაღაც საეკლესიო პრინციპი მაგრამ ნაკილი მივიდით მეტყობა მიგვეოცოდნა. და რადგანაც უფრო შეიძლება რომ ეს წოდნის წარმოვება იქ არ ხდებოდა. მოკリット ფაქტულად ეს სასწავლებელი იყო ფიქცია და პერიკეთ ეკლესია იყო დაინტერესებული, რომ არ მომხდარიყო განვითარება. ანუ ამით დაიწყეთ ყველაფერი. მაშინ пиратი წერილი მიუწერეთ патриарх, რომელიც ჩვენი იყო, მაშინ ректорი, ასე თქვა. აა უпростот модэდ ხომ მე სასულიერო აკადემიანში სტუმრად. მაგრამ ეს წერილი დაიკარგა. და შემდეგ დაინტერესდით, რომ თუ საპატრიარქო არ არის დაინტერესებული საეკლესიო საქმეებით, თეოლოგიის განვითარებით, რაღაც საზოგადოებებასთან ნორმალური ურთიერთობებით, მაშინ რა საქმეანობენ ჩვენი პატრიარქემული დელნთავები? და რითი არის ისინი დაკავებული და აღმოვაჩინეთ რომ მათ ეს საიტზე ეს სპერო რომელიც ჩვენ გვყა ინტერესებს სრულიად უინტერესოა და ზირითადად დაინტერესებულები არიან ქონების მოპოვებით, ამ ქონების შემდეგ გადანაწილებით, ბიჭების გადაფორმებით, გაფორმებით, გარიგებებით, აი ასე თქო, მაგალითად бенზინი და სიგარეტები და ასე შემდეგ თავად არ შემოკონტაქტოთ მათ თორემ თავებს. უბრალოდ მიდიოდა ღაც ადამიანები რომელიც |"); када сахади, 아무т мере чукнита рагац танхаз, а рагац схват типис кхонебас, да эсе дайцqo эсquela페ри. а факт, ну ак иqo рагац моменти бехэ ჩვენ вид ан пиради гамодзебис сашвелеба арконда да цдома бев, аса ткат информациязе, магра менс информация проблема ჩვენ ващт моуижет. иqo сажаро так так галогнеба გამოიწია სტუდენტებში განსაკუთრებით მად რელიგიურ ადამიანებში რომ საგმოჩდარო სამ патриარქო ერთ-ერთი ასეთი ბიზნესგარეgebის დროს დაანგირა ტერიტორია თავისი ტაზრით უფრო ანუ ტაზარიც ასე თქვა რაღაცა სასახონლე იმაში შეიყвана ხაშმის ტაზარი ხო ფაქ იქ ქარხანა იყო გვინის და ნუ მოკლედ ამ გარეgebებში ვიღაცამ ნუ გააკეთა ჩამანათველი ეს ტაზარიც იყო როგორც აი საქონელთა ღრიცხვის ერთ-ერთი კომპონენტი რატომ მოყვა ესეთი რეაქცია და აი კონკრეტულად რომ ვიყვეთ რახ შევძა აღარ შევძა როგორც შემდეგ ამიტარდა პროცესები თქვენ დატოვეთ დატოვეთ ეხლა სემინარზე ეხლა ტაბუ მანამდე უკვე არსებობდა ეს იყო ეს არის პერიოდი როდესაც ასე ვთქვათ ზ्यात გამსხურტიას მომხრეები და ასე შემდეგ ისინი უკვე წარსული ეს არის წარსულს ეკუთვნის ისინი დაამალულები არიან გადატეხელები არიან და პატრიარქის მიმართ კრიტიკა რომელიც მანამდე არსებობდა ასე ვთქვა იგივე ზ्यात გამსხურტის მომხრეების მიმართ эхларис контршетების პერიოდი, როდესაც პატრიარქის შესახებ იქნება მითები, რომან გადაარჩინა საქართველოს, გადაარჩინა ომს გადაარჩინა ამას, ეს табуს მომენტი ნელ-ნელა უკვე გაჯერებულია. აი მე რო ჩავებარე სემინარებში ერთ-ერთი პირველი რაც იყო ჩემი პროტესტი, ეს კონგრომ небесмери მსჯელობა და დისკუსია თავდება და ამ ფრაზით. პატრიარქი ფიქრობს ესე და შენ ვინახა რომ აპირის, თქვა საპირის ფيروس ამთვის მაგალითად სტალინის შესახებ იყო ძალიან დიდი დისკუსია ჩემს კურსზე. машента ну полос моציнаამდე გე ანუ баناكма რომელიც ამ პკიცება თუ სტალინი იყო ძალიან კარგი ადამიანი და ღმად რელიგიური პიროვნება მათ ისე ვთქვათ რკინის არგუმენტი იყო რომ აი პატრიარქი ფიქრობს ესე და შენ ვინ ახარ. ну იქ მიუღתי მე რომ ვთქვათ ეს მომენტი ფლაც ჯანსაღი არ უნდა ყოფილიყო და ამეთ დაიწყო და табуიზირება ანუ ეს იყო პირველი ყველაზე დიდი გარღვევა იმ წლების განმავლობაში თუმცა ეს ჩვენი წერილი არ იყო პირველი მერცხალი ასე რომ ვთქვა поляфери дайцкомит რომ საქართველოს დაბრუნდა უცხოეთის სახელმწიფო წარსულეი პიროვნება ბასილი კობახიძე რომელიც თავის დროზე იყო ასე თქვა დიوان რეფერანტი რეფერენტი რომ პატრიარქის ეკლესიურ აკადემიისა და სემინარის ვიცე რექტორია სათეთე ბევრი საეკლესიო დოკუმენტი და საეკლესიო მენეჯმენტის შესახებ მიღებული გადაწყვეტილებები ამ ადამიანისგან მოდიოდა შემდეგ ის თვითონ კონფლიქტში აღმოჩნდა არსებულ სიტუაციასთან ჯერ წმინდა შინაგანი თქოთ განწების საფუძველზე შემდეგ სტრუქტურულად შემდეგ უკვე შესაძლოა გააანალიზოს ეკლესიაში მინარო თეოლოგიური ამონტრიალება, ასე თქვა. ხერხვის საერთოდ თუ გავიდა ამ თამაშინა და შემდეგ დაბრუნდა. საქართველოსში ეს იყო დაახლოებით 2001 წელი, 2002 წლიდან მან დაიწყო ლექციების სემინარების ციკლი კავკასიურ სახლში. არსებობდა ესეთი ორგანიზაცია, დღესაც არსებობს. ماشي იყო ქალბატონი ნაირა გელაშვილი, ხემმძღანელი და ეს იყო ფაქტობრივად რაღაცა რევოლუციური, იმიტომ რომ გაჩნდა სივრცე, სადაც თავისუფლად შეიძლებოდა დისკუსია და გამათი ამ საკითხების შესახებ, აა, თუ იყო კონსოლიდრებული შემოქმედებითი საზოგადოება ინტელექტუალების, შეგაცვეთინავთ ვინაიდან ხან ბასიკლობახი ძახSetNameთ კიდევ ერთი ვიდეო გვიндай შევთავაზოთ მაღურაბელს. басиль кобахидзес исеве როგორ ცუა სასულიერო პირებს машин ვინც ხმაი მაგლა ზაზათევზაც ეკნებოდა ეს სხვები საკმაოდ ძვირად დაუჭდათ ეს კრიტიკა ბასილ კობახიдзе დასაჯეს მოდლება შეუჩერეს მაგრამ ვლოთ რომ გავახსენოთ მაყურებელს ჯერ კიდევ 2004 წელს ბასილ კობახიдзе რას ამბობდა და როგორ კიჭერდა თქვენ ხართ ნახოთ ეს მოკლე ვიდეო და გაგაგზავნოთ საუბარი ეხლა რაც ეხება წერილს მოიხსენებათ რომ ჩვენ დააუჭირეთ ხარი ბუნებრივია ამ 23 სტუდენტისა და კურსდამთავრებულის და ყოველთვის ისინი აღნიშნავენ თავის წერილში რომ ჩვენ ვართ ერთი ნაწილი სტუდენტებისა ჩვენ დააუჭირეთ ხარი ბუნებრივია ამ ქრისტიანულ თავლდადებას ქრისტიანულ ვაჟკაცობას ამ ადამიანებისა ამ ახალგაზრდებისა რომელთააც აღასრულებს ფაქტობრივ ჩვენი სასულიერო პირების საქმე იმდენად უნძიმესი კრიზისია ჩვენ ეკლესიაში რეალურად რომ სასულიერო პირების უპირველესი მოვალეობა იყოს რომ აღემაღლებინათ, მაგრამ ჩვენ შიშის გამო იმის გამო რომ არ დაუკარგოთ გარკვეული პრივილეგიები, ცავეთ სინდისტან კომპრომისზე და გარკვეულ პრივილეგიებში დაზგულიცხოთ მამამას. და უბრუნდეთ ფულს ისევ ოჯახის წენის საშუალებას, შვილის სწავლებას, რადგან როგორც ხედავთ, ირაკლი ხადაძე უკვე ცემეს სტუდენტი, ხვალ რა იქნება, ზეგრა იქნება, აღმერთმეიცეს. ამდენად ამ ბიჭებმა ნიბაძეს ქრისტეს მე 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 და პირდაპირ თქვა და რა ჩვენ ეს ჩვენ ქრისტიანული ვაჟკაცობა და ხმა ღიმაღლის იმაზე რაც ყველამ სასულიერო პირებმა ეპისკოპოსებამ რევლის ზეvreმა წლების გამოლობაში იციან იციან ის რომ სწორედ ზიანდება კათოლიკოს პატრიარქის 25 წლიან 25 წლიანი 8 წლი სწორედ ის რომ საპატრიარქოს მართლობის ბერგეტები ჩაიგდო ხელში გარკვეულმა კლანმა აგნიშნული ხალბატონი თეთრუაშვილის ხმმзвоნელობით რომელმაც ფაქტიურად გადააქცია ჩვენი ეკლესია ესე ტოტალიტარული ორგანიზმი, სადაც თარეშოს ფანატიზმი, სადაც არის გავლენა რუსეთის სპეცსამსახურების, სადაც არის კორუფცია საპატრიკოს სტრუქტურები ვაჭრობენ და ვაჭრობდნენ бенზინით, ლუდით, სიგარეტით, შემოგკონდათ, გახონდათ ლითონები ჯართი, ნუ ამორალობა, სრული ამორალობა. ეხა თითქოს უკვე ზედაპირზე ამოდის ეს პრობლემა ვიდრე სხვა სასულიერო პირების ალაპარაკდნენ, მაღალი რანგის პირები მათ შორის და აი რა შეგვიძლია ვთქვათ იმ პერიოდში? ანუ პირველი რაც აბსოლუტ თანაღუნიშუთი არის რომ აი ეს თემები მასიურად, როდეს მასში ამოვიდა ზედაპირზე და პრესაში თქოს გაჟონა და პრესამ და მედიამ დაიწყო თემაზე მუშაობა, ეს იყო ბოლო გამონათება ესეთი დიდი მასშტაბით. ამავდროულად ჩამოწვა დიდი ხნის ტაბუ პერიოდი. а фактически машин мохта в данный момент и раз вот эс как говорится, в смысле, в Грузии медиац самцотнорис анполитизированные, ан в общем-тороше и миси так сказать, ориентери, которые сейчас есть, значит, политикури алго, в общем-тороше, в смысле, заинтересовы сферу, которые сейчас есть политикури, а так сказать, реалоба. э, сейчас пират президентмам სააკაშო სააკაშო მიხელი სააკაშვია დიახ დაიბარა პრესისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები თუმცა არ არის ლამაზი და მათ მოუწოდა მათ მოუწოდა რომ არ ჩაერიონშიგა საეკლესიო საკითხებში რადგან ეს ეს ხერხის მოხდა ოფიციალურად ღიად მაგრამ რატომ გააკეთა ეს თქვენი ასე ანუ ფაქტობრივად ჩვენი პროტესტი და ასე ვთქვათ უმოკვაყოფილობა შიგნით ეკლესიის ყოლის არსებობდა მაგრამ ვარდების რევოლუციის შემდეგ მარტო ეს ევოლუცია ქვეყანაში თლიანად გააჩინა مولოდინი რომ ადამიანს როგორც მოქალაქეს თუ მოქალაქეები გაერთინებიან ქვეყანაში რაღაცის შეცვლა შეიძლება და ეს مولოდინი თქვა ეკლესიაში შემოვიდა ხო საერთოდ ჩვენი წერელი დაიწერა პირველი წერელი მგვთელ მთავრების დასაცავად იქ ამოდენი მგვთელ მთავარი იყო მათ შორის მეუფე ზენონი თქვის მენახსანები აブラამ გამრელია გრიგოლ ბერბიჭაშვილი, კიდევ რამოდენიმე იყო, რომლებიც აქტიურად წერდნენ, ਖਾਸtorchოლის შეულებელთა საერო პრესაშიც, როეკლესიის შინ თავსებოს პრობლემები, ეს პრობლემები მათ როგორ გედავდნენ ამ პრობლემატიკას, რა ესახებოდა მათ გამოსავლის ასე თქვით. გზათი და ამ დროს ამათ პასუხად საეკლესიო პრესაში დაიწყო ამ ადამიანების სტიგმატიზაცია და ლანძღვა. ਖਾਸtorchოლის ეს ჯგუფები, რომლებიც მაშინ აქტიურებდნენ ამ ხალხის მიმართაც ლანძღვის ამბავში დღეს არიან მეუფე დიмитриშ შილაშვილის ბალანსზე და ასე თქო მის ეს მართლმადიდებლობის თა კავშირი სხვადასხვა საზმოები დავით აღმაშენებლის თა ასე და საინტერესოა ის გარემოებაც რომ თითქოს დაისაჯენ ის სასდელიო პირები რომლებიც კრიტიკულ მოსაზრებებს გამოთქვამდნენ პრობლემებზე საპატრიარქოსიახში მაშინ როცა არასოდეს არ დაისაჯა თქო მეორე მხარე არჩ 17 მაისის შემდეგაც არავინ არ და ისა და ჩვენ გვახსოვს ასევე ის შემთხვევა თქო телекомпания კავკასიის ეთერში მომხდარი ფიზიკური შეხხelis როს იქ ადგილზე იყო და კანოზი დავით ისაკაძეც და ძალიან მალე ამ ფაქტიდან ის პატრიარქმა დააჯერდოა გამშენებული ჯარიქია მე მგონი ჯილდოს რომელიც მას არ გونا ანუ შეგვიძლია თქო საპატრიარქო პოზიცია დაიკავა ამით და თქო ღია სიდა სასულიერო პირებს რომლებიც კრიტიკულად საუბრობდნენ პრობლემებზე და პირખી წაახალისებდნენ უფრო ექსტრემისტულ ფიგურებს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ეკლესიის ბიографияა ბოლო 10 წლების რომ იქ არავინ არის შეבע თუ არ ახორცელებს შანსახ კრიტიკას. ჩვენ ნებისმიერ დროს შეუძლია გადააჭეროს თქო სიბნელეში, ფაშიზმში, ძალადობაში და ასე შემდეგ. ის არ დაიშჩება, შეიძლება გააფრთხილონ რომ თათ ეგრეთ წარგინდა რაღაცა ცოტა შეერbile, მაგრამ დასជា ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანების, რომლებიც ღიად გამოხატავენ კრიტიკას, დასაბუთებულ და სამართლიან კრიტიკას. ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, მოკლედ მთელი ამბოხებების პერიოდიც რომ გადახედოთ, ნუ იგიო რაღაც ტიპის კონფლიქტები მაგრამ ყოველთვის შეიძლება და ისმის ხმამაღლა საუბრობდა. ჩვენც მომყევით, რა თქმა უნდა, აი ამ მექანიზმში, ესე რომ ვთქვა, გარიცხეს ჩვენი რამოდენიმე წევრი, 4 ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი იყო ჩემი ძმა. აა და შემდეგ როდესაც მიውხდით, რომ ეს იყო ეკლესიის პასუხი ჩვენ დამი. ماشي, ყველამ დაწერეთ უკვე, როგორც განცხდება და პირადი განცხდება სამფუძულეზე დაავტოვეთ, ეს შესაძლებელი. თუმცა ამობდნენ, რომ პატრიარქი პირადად არ იყო ინიციატორი ჩვენი ასე ვთქვა, ჩვენგან ეკლესიის განწმენდისა. ალბათ დიდი ფაქტორი იყო ესეც რომ ეკლესიის წარმომადგენლების საერთათი ძალაუფლების ლეგიტიმაციას ის წელა გახდენდა ნაციონალისტური რიტორიკით. ყოველ შემთხვევაში, გარეთ ეს ისაა საქართველოს კათოლიკე ხელმძღვანელებს დიდი რესურსები ნაკლებად ლაპარაკობდნენ ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, იქ აი ტექსტებშიც რომელზეც ამ პრობლემები ხნებოდა ეკლესიაში თემდე იქნება, ეკლესიის ქრისტიანობაზე საუბარი არის ალბათ 0.001% ძირითადად საუბარი არის სწორედ თვით იდენტიფიკაციის ასე ვთქვათ მექანიზმ საისტორიიასთან რაღაც გაიკივებაზე ისტორი გმირებზე, ეროიზმზე და ასე შემდეგ. სოთაშორის სამაშში დიდი წვრილი მიზნების დინამორბეთ თავრობა, რომელსაც ესmodelVersiona, ესმოტა როგორც რესურსი, საკუთარი მოქალაქეების, ასე თქვათ, მობილიზებისა და а ам бөлийн таврэпс таа шимдэ гажирдов да даалта эсине эутос туу сква гаэр стомэбзе патриарх гатаси шиилдо рукц цвлилис шентанс глобализацийн процесс ши сасикето набижебиса да моклит телериги разсахсод эхлээд шилдо рукц хэдэд ситтуаци изоляциониз викида уфро гагмавда им мхриром мартмаинтаба акребазец ки арзавида сахатлос эсэ гвахсод сияс изоляциониз самс исети туисебаро ту ис агордэба ис ауциле თუ მევა კონდიციამდე, რომელიც იწევებს კლდომას, აი თუ გადავხედავთ ცივილიზაციებს ისტორიასაც, ესexe ხდება, ხო, ნებისმიერ ორგანიზმი, რომელიც იზოლირდება, ანუ ეს კარგავს შეხებას ცისოცხლესთან, სიجهاتაღესთან, აზოვნებასთან, სიყwarlულთან, შემოკმედებასთან. თუ ჩვენ მაშინ, თქვათ, მქონდა კამათი იმასთან დაკავშირებით, როატო არ საუბრობთ ანგლიკანებთან და ლუთერლებთან და კათოლიკებთან, ეხლა საერთოდ საუბარი იმაზეა, რომ სხვა მართლმადიდებლებიც მართლმადიდებები არიან. თუმ ხოლმე ჩვენ დავშით პლანეტაზე უკანასკნელი წეშმარდების ფრობელები. აქ შეიძლება ალბათ მაიც არ ვახსენოთ რუსეთს ფაქტორიც აკვენაიდან რუსეთის ინიციატივით იყო 87 წელს, როცა ეკლესიათა სამფლობო დატოვა საქართველოს ეკლესია, მაგრამ რუსეთი დარჩა, რაღაცნადაც როგორ ვიცით და ახლაც რუსეთი თითქოს ყოველში მეური თეოლოგი ამბოს რო იყო დაინტერესებული, რომ სრულყოფილად არ ჩატარებული იყო კრეტაზე ესკრება და წარმოჩენული იყო სამფლობო პატრიარქის მნიშვნელობა და რა თქმა უნდა რუს რუსეთის როგორ საქართველოს რუს ჩაეკლესია ფაქტობრივად მხოლოდ პოლიტიკური ტიპის ორგანიზაციაა არის უბრალოდ იქ არის განცdrawable მოდელი იქ ეკლესია მclientX არის დაქვემდებარებული თავრობას სახელმწიფოებას ანუ ინსტრუმენტალიზირებული პოლიტიკურად თუმცა მათ იმის ცნება არის რომ თუ ისინი იქნება ჩართული საერთო მართნადებრულ მოძრაობაში თან კონტექსტში ისინი იყვნენ ლიდერები და თუ ეს არ ხდება ისინი ამას აპროტესტებენ კრებაზე ჩვენი ეკლესია მიდიოდა მიიღო გადაწყვეტილება წასვლეს შექმნეს დელეგაცია ჩამოთვალეს დელეგაციის წევრებით გააგზავნა ის კრიტიკული წერილი და ხალხს უკვე რაღაც ჩემოდები ჩალაგებული რომ ქონდათ გაიგის შეიძლება ითქვას რომ რუსეთი არ მიდის და ამავე შემთხვევაში თქო დაიბარეს კრება ახლიდან თუმცა თვითონ სხვა არგუმენტები აქვს ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა გურს გურსელებს საუბრეთ ამ გადაცემაში და იქაც სხვა არგუმენტებიც მყარებს მაგრამ ბუნებრივია რომ ისინი ღიად ვერიქციან რომ მიიღეს თეოლოგიურ საკითხებთან მიმართებაში რა თქმა უნდა ეს რაღაც ის უნდა გაფორმდეს რომ მას ასე ვთქვათ ეს საფუძველი კონდეს აზერელიკი ამ ეტაპზე მოხერხებიან ეს ჩემი აზრით უნდა მომხდეს შემდეგი რაღაც თუ ამ ადამიანთა აპატიმრებენ, ის მოხდება, რომ აი შეიძლება რამოდენიმე ხთი შემდეგ. აა დაназнаჩენი ყოლა შერიგდება, მურიგდებიან ასე თქვა შორენა და დიმიტრი. ყოლაფერი ჩაიფარცხება, აი მე თქვენ შეგპირდებით ამ განცხადებაში რომ ზუსტ 3 კვირის შემდეგ ამ ამბებისგან არავის არაფერი არ<em>ემხსოვრება საქართველოს. ესეც არის ერთ-ერთი პრობლემა ჩვენი საზოგადოებისა, ჩვენი მედიისა, რომ ის არ ინტერესდება არსებული პრობლემატიკების ეს კათცირით რაღაც არსით რომ აი მიყვეს აი ამ თემას და გარკვეულს გარკვეულსიც შეხდნენ მეიყვანოს მოხდება ეს რომ ტაბუ რომელიც აქამდე არსებობდა ეკლესიაში კიდე უფრო გაძლიერდება ყველაზე მეტად დაეშნება მეუფე პეტრეცაავა იმიტომ რომ ეს იყო ამ თელ კონფლიქტში პიროვნება რომელსაც ყველაზე მეტი გაბედა და მოასწროდა თქვა ის არ არის ალტერნატივა სხვა ადამიანებისა ის არც არის უფრო ანგელოსი უბრალოდ მასაयाम რაღაც თამაში, პოლიტიკურ თამაში, შეგაპოლიტიკურ თამაში, წამოდ და ზომაზე მეტი, რა თქმა უნდა, ის და ის შეგაპოლეზე მეტად. და ჩვენ დავინახავთ, რომ ყველანი შერიგდებიან მთავრობაც, მათ შორის რაღაც გარეგებას შესთავაზებს ეკლესიას, ეკლესიაც ამაზე წავა, اكيد მიდის საუბარი. წინასწარ მეტყოლებ ასავით გამოგვივიდა. Ну, ესე მომხდარა. თემატურია, გარკვეულწილად, ჟანრობრივია და როختهბა შეიძლება ან დოლ საუბარი, სამწუხაროდ დავასრულოთ საუბარი. ძალიან დიდი მადლობა მირიან ქარაცემაშის სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და მასპინძლობისისთვის. ედინაძlova. მერიან გამრეკელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, თეოლოგი. თქვენ უყურებდით გადაცემას ინტერვიუს, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყבლის ერთობლივი პროექტია ამ გადაცემას უძღებ იმე სალომე ასათიანი. კარგად ძანდებოდეთ ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით.